მახსოვს ბავშვობაში უფროსები რო იჯნენ ხშირად გეუბნებოდნენ რომ როცა უფროსები ლაპარაკობენ უმცროსები უნდა გაჩუმდეთო სულ მიკვირდა რატომ ასევე მახსოვს სკოლაში ყოველთვის მარტო პასუხისგებლობაზე გველაპარაკებოდნენ არასოდეს არ იყო საუბარი თავისუფლებაზე და თავისუფალ არჩევანზე მე როცა გავიზარდე ჩავაბარე იურდიულზე და მაშინ მივხვდი რომ ადამიანის უფლებები და თავისუფლებები სადღაც წერია და ყველაზე რთული რასაც ვაწყდები ცხოვრებაში ეს არის დავინახოთ კავშირი ჩვენს რეალურ ყოფასა და იმ ადამიანის უფლებებს შორის რომელიც სადღაც კონსტიტუციაში საერთაშორისო ხელშეკრულებებში წერია ხშირად როცა ადამიანის უფლებებზე ვლაპარაკობთ მესამე პირში და გონია რომ ეს რაღაც დისტანცირებულია აბსტრაქტულია და ამიტომ ალბათ აცდენილი ვართ მის რეალურ გაგებას ჩემთვის ადამიანის უფლებები არის ვიყო აღიარებული როგორც ინდივიდი სახელმწიფოს და ადამიანის მხრიდან.